გადავწყვიტეთ რომ ყველა გუნდის გულშემატკივრად მოგილოცოთ ახალი წელი. მოდი დავიწყოთ ბოდიში. ანუ მილანით. მილანის ფანებს გისურვებთ რომ შემდეგ წელს რამე მაინც ქონოდეთ მოსალოცი, რა თქმა უნდა ახალი წლის გარდა. Manchester City-ს კი უსურვებ რომ იმდენი ხომაგი გოლოდეს რამდენი მილიონის მისკლობელს გააჩნია. სხვადასხვა იგივეს თბილისის დინამოსაც უსურვებ. მე როგორც რეალის გულშემატკივარი ფლორენტინო პერეს ულოცავ ღორის წელს რონალდოს გაყიდვისთვის. ბარსელონას კომაქს კი უსურვებ როგორმე გამოარკვიოს თუ რატომ მოხდა ლიო მესი სოფლიო საუკეთესო ფეხბურთელის დაჯილდოებაზე მხოლოდ მეხუთე ადგილზე. რაც შეეხება Manchester United-ს, რაც უნდა მესურვებინა უკვე აუხდათ, წავიდა მოურინიო გუნდიდან, გადავიდეთ ლივერპულზე პირდაპირ. მოკლედ ლივერპულს უსურვებ ისეთივე სანდო და საიმედო წელი ქონებოდეს როგორც სიტის დაცვა, ისეთი მრავალფეროვანი წელი ქონებოდეს როგორც არსენალის შეტევა და ისი აცდენოდეთ ყველა უბედურება როგორც ლუკაკუ აცილებს ხოლმე სამეკარში. და ბოლოს ყველა დანარჩენ გულშემატკივარს გისურვებთ რომ აი რაც თქვენ გუნდებზე და მოურნიოზე ჭორები დადის, მოდი ეს ყველაფერი ჭორად დარჩეს და სიმართლე არ აღმოჩნდეს. მადლობთ. ახლა კი ნახოთ ყველა ის სახალისო მომენტი რომელიც ბეთბარის კადრს მიღმა დარჩა. ან ამოხედა აი ეს ამოიღო. ხო ესე რა, ესე ამოხედის. არ დაგავიწყდეთ ჩვენი კონკურსი დიდ საფერი არ აქვს ამ თამაში, მაგრამ დასაკარგი აქვს გავიგედაც უნდა თქვა. ბიჭო მუსიკაზე მეცინე, ბაჭო. თუმცა ჯერჯერობით ეს გუნს არ დაყოლია. რეალი ისევ იბძვიან პირველობისთვის. ამ დროს კი განაცხადა რომ ხო მართლა ასე დავიწყებ. კამპ ნოუზე აიღო. აუ თანაც მოიცა ის ფრაზა ამ ფრენდა რა. ის რომ იგი არა აქვს სოფლიო ჩემ ამ ძინა თამაში ბრაზილიელი წაშალე ეს. იმავე გუნდის მნიშვნელოვანი ძალა გვაჩვენა. ტრიპლეტი მოიგო ფაქტობრივად. არ მომწონს ეს. მაგრამ არ მომწონს არც ეს. სხვა რაღაცა გვინდა რა. ოსოლე. ლონდონის ტოტენჰემის. ტოტენჰემის. აბა თუ გაჩერდეს ეს. ლოპეტაგმა განაცხადა სეზონის ბოლოს ლა ლიგა თუ მოიფუშენდე და აი ლოპეტა ეხლავე ესე იგი ეხლავე ერთი წამიდა ეხლავე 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 ჩამოყალიბდებით ერთი პროსტო ის ბოლოზე ან უხეში ვარზე ხო აი მოიცა ეს ფრაზა როგორ აგვაქვს რეალის მოიცა აქ საწავედი თუ მოიცადე სამეფო კლუბმა მოიცა რა და მე მარტო ეხა ავი არბუნა ფიგურამ დანი კარვახალმა კი ვარჯიში ახლახას განაახლა. ა? ეხა გვინდა როხი, როხი. დიტოს ვენაცვალე დიტოს. ო, მაგ რა ბერღა? არა, ნიჭი თუ გააქვს, ვანო? ვანო? უსათიო ძალიან უცნაური ბაზა. აუ, ეხა მანდა. ჩე რაღაც სიტყვას ვამატე და ვენძრე ახალე და კარგიაო რა, ეგრო არ თამაშო თუ შენ. ეგრო თამაშობს. ბიჭო. გავართ რაღაც პონჩი ერთმანეთს რა, ეს უგვაი და ქართული. აშეილებოდა მაგრამ ბავი ახო. ცით, ესე იგი, მეკარე ძირითადად მეკარე. ფუ შენ. ამე თუ რეალი ხსენებული. აი და დაღრაში წოდე. ჩვენ განაცხადებას რა ქვია? ბეთბარი. პირველ ტაიმ გონია ფრე. ა თუ გინდი გამარჯვებული, მი მოი და ფეხბურთელი ფეხბურთელი. მოკლედ ასიქალნეშინ მესიკა ჰასინე აჯეჯა. თიაკარნა ოპერაციები ისკოს თამაში გამოირიცხა. მიკროტრავმა მიღებულ მარსელოს აგეთი. აპენდიციტი. მანაცლავი. რა ნაცლავი გაიგეთა? ხო თიაკარი საშორია. რა თიაკარზე რატო გადავედი? ჩვენი? ჩვენი აი როგორ არა? ცარიელი არ უნდა იდოს. თორსა ცარიელი რო არ იდოს ბიჭებო, თორე განამინდა. ატვის ხო? მიუხენის ბაიერნის მაგარი ფთები.
აა გარჩი არ მინდა ხო რაღაცა მინდა რა მე ფონდეს ვერ და ვერ გეი გე და ვაიმე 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 არასოდეს ისე არ ყოფილვარ არაფერში დარწმუნებული და არ მინდა ესეც ზედმეტია დიახ მეგობრებო ცხვირზე ხოცი ლოპეტეგის შემყურე ცერებლები რომ მოიწმინდო ალა მადრიდ კიბეთო აიყო. არა, იცი რა არის ერთი ამინდი. ცუსა ხოც. ხო, რეალზე. გვიკვდება ერთი კაცი და. არა. ეს თავი ორივე მეტოქე მოახერხა კარის დალაშქრა. არა, არა, გოლის გატანა ჯობია, დალაშქრა არ გვინდა. დალაშქრა არ გვინდა. დამოკვეთილი გამტანები როგორც არის მაგალითად კრისტიანო რონალდო ან არა, არ მინდა ეს. ბანალურად ვიტყვი, მესი გაიტანს. ბანალურად ვიტყვი, მესი გაიტანს. წელი გქონებოდეთ როგორი სტაბილური და კარგიც არის მანჩესტერის დაცვა, ისეთი მრავალფეროვანი წელი გქონებოდეთ როგორიც არსენალის შეტევა, სიტის, მანჩესტერის დაცვა. დამანებეთ თავი. აღარ გელაპარაკებით.